მოგესალმებით, მეგობრებო. ნახეთ, როგორ მომრთეს ჩემმა შვილებმა. იოანე მომრთო. როგორ მიხდება? Ეხა მინდა მორეს ქურთს გავცე პასუხი რა. მორეს ქურთი ესე არის. ეს ტიპი უკვე ძალიან დიდი ხანი არის ნერვებზე მშლის. ესე იგი YouTube სივრცეში და მე აქედან მინდა გავავრცელო ეს მორეს ქურთი რა. მორეს ქურთი თუ არ მოეშვები ესეთ უაზრო კითხვებს და ზუსტად ვიცი რომ ეს კითხვა ისე დასვი რომ ძალიან უაზროთ რომ ამაზე არც გიფიქრია შენ და აი ეხლა მინდა წაგიკითხოთ ეს კითხვა რა. Სად არის აღწერილი თამარ მეფის სახის აღწერილობა სიტყვიერად რომელ ისტორიულ წყაროებში? Am videoze da control, da controla, da comentara, ai betanis videoze, să des, sami halița ușale smet, kirovam bobra. Și curto martla. Moresi hartu, oresi hartu, rats har. Picio, rats nici nu s-a hțerili să daris tamar mepis garegunoba. Tamar mepis garegunoba s-a hțerat ratunda. Freskebi dainahe, თვითონ დაწერე აღწერილობა. მეორე კიდე ის რა. ფრესკები რა თქმა. ქართლის ცხოვრებაში ჩაიხედე და იქ აღწერილია, ოღონდ ისე კი არ არის აღწერილი. თამარ მეფეს ჰქონდა ესეთი გრძელი ცხვირი და ესეთი ლამაზი თვალები და ესეთ იქ არის შეფარულად და აღბეჭდილი თამარის გარეგნობა. აი მაგალითად როცა წერია რომ ტვისაებრ ზღვისა ტვისაებრ მზისა თვალები ქონდა. აბა ეხლა რა გამოიტანე აქედან? შენ რა დასკვნა გამოიტანე? ტვისაებრ მზისა რას ნიშნავს რა? გაატარებდი შენ არი ადამიანი გაატარებდა ამას და იტყოდა ე რა ტვისაებრ მზისა კაცო რა ენა ხო? მაგრამ ტვისაებრ მზისა გეუბნება პირდაპირ აი ამ აღწერილობას. ტბა არის მწვანე და არა ლურჯი. ზღვისფერი თვალები არის სხვა, ტვისაებრ მზისა თვალები არის სხვა. ასე რომ მეგობრებო ეს აღწერილობა თქვენ კი არ დაგიდონ ესეთი აზროვნებით არც ერთი მეფე და არც ერთი ფეოდალი არ აზროვნებდა სადაც პირდაპირ ეუბნებოდნენ დაღეჭილს აი ფაფას მორეულ ფაფას რომ აჭმევდნენ ეგრე არა იქ იყო საფიქრალი სააზროვნო წინადადებებს ერთმანეთში ლაპარაკობდნენ ასევე ლაპარაკობდნენ სააზროვნო წინადადებებს ეც რომ გეტყოდნენ შენ იმის უკან და ამოგეკითხა ბევრი რამე აი ესეთი რაღაცები იყო და ეს მორეს ქურთი რა მორეს ქურთ შენ თუ არ მოეშვები ესეთ უაზრო რაღაცა კითხვებს ხო აი ზუსტად ვიცი რომ ეს არის ირონიულად დაწერილი კომენტარი იმიტომ რომ ამ ტიპის კომენტარებს ხშირად კითხულობ და ძალიან უაზროდ იჩინის და იჯღანება თუ კიდე გააგრძელებ ეგრე მორეს ქურთ შენ დაიბლოკები სამუდამოდ YouTube-ზე რა ზუსტად ვიცი რომ თვალსავდენებ ჩემს ვიდეოებს და არც ერთს არ ტოვებ ან დაგასაქმეს რომ ესე გააკეთო და გამოიკვლიოვენ მე ვინ ვარ ან კიდე მე ვერ მეშვები და მაინც მკვენდა ამ ასე რომ ეს მორიელური ქუდის ჩასობები ხო შეგიძლია შენივე ხალხს მოახვედრო მე დაგბლოკა ვიცოდე მეორე თუ კიდე ესეთ უაზრო რაღაცას დამიწერთ რა რას ქვია სად წერია თამარ მეფის აღწერილი სახეზე რომ ახალები წაუშალეს არ ვიცით რომ თამარ მეფის ხალები ქონდა მოიცადე ერთი ცუდი ეხლავე გაჩვენებთ ჩემი ის ნახოს ან არის ეხლავე გაჩვენებთ ჩემ აა რა თმინდა კაცო აქ აჰა პირდაპირ დავგუგლოთ აჰა დავგუგლოთ თამარი დავგუგლოთ თამარი მოიცა დედიკო ერთი წუთი. ო, რები გაიხსნა აქ ახლა შედი. სად არის? მარიამ. აჰა მოდი დავგუგლოთ თამარი. დავიწყეთ. აა დავიწყეთ. ესე იგი ეს არის ვარძია. ვარძიაზე ვერაფერი ვერ დავინახე. იქ იმ ხელაზე არის ის. იმ ხელაზე არის ეს ხატი დაწერილი, რომ ვერაფერი ვერ დავინახე. აი ძალიან ძალიან მახინჯურად არის აღწერილი თამარი რა.
Martali gîtrat, ai eseti mahinji tamari. Ai eset am prescazeruaris, dați erili sa, dar gadit. Gadit, gadit, di. Moglet, tamar scondam, guali sahera. Guali sahi conda, este relativ nat snobia. O tancine bentore, ehla, isi arak eteben magas, ra. Sular mai interesează, ra. Icinian tu aricinian, ce mze martlar mai interesează. Bicio, arix neba, ra. Ertit, utit, ertit, utit. Gamaz, gamaz. Cartul a dat zero. Ma? Este bine, arăți de ce costă să devii. Am musat, faci gine la moitane. Am arăți. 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 Am Da, betani, se eclese, ai nahet, ai uhuret, ra. Tamari, ai se, ai se, ahterili. Erat, când gonietrom, tamari, o lama zi. Ana, ai ac, ac, suhuana, iratari, zahbeci dili. Ac, suhuana, iratari, zahbeci dili. Ai ac, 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 Romelits, Aris, Tatashino. Mă mumțos, Tamaris, ai ezalian. Espresca mumțos, Zalian. Zalian, Zalian. Rusep s-a caut, Tatashoris, Tamaris Presca. Ezio, Rusudani. Rusudani. Piciorat, ohtuna, o, bragi, da. Nerobze unde m-am șalos, ehla. Are, ici ra, magistane bici, ram de ne magistane bici, așa de gebam teli sa cartolul, da? Ne rubzem șlian, ra. Pasuhi, tu ar gauce, aba, ristus la paragop, pasuhi, tu ar gauce, ristus la paragop. Pasuhi, tu ar gauce, dar ce bine, ești de aici, doneze, da? E cine bine, ești de aici, doneze, dar au knaie, ha. Bici. Moklet, Raguaria, Alandia Georgi, Alandia Georgis, Aks, Dadebuli, Tamar Mepis, S. Preska, Romli Danat, Mem, Irdapi Dawina, Heromasak, Sami Hali. Șemdeg, Cawedi, Betanis, Eclesiaze, Rom, Șememoc, Mabinem, Dresi, Betanis, Eclesi, Danis Halebi. Da. Martlat conda, orit listin, tu samit listin, martlat conda. Dres betani se creseze halebi agarabs. Georgi Kalandia smiva, ce rikne. Georgi Kalandia, romel arhsia, holme gadacema, istoriuli gadacema, tu ici, tu megobrebo. Istoriuli gadacema conda, Georgi Kalandia, rusa viorze, an imedze. Romel arhzia kholme. Akedan iketula datsera da ra. Akedan aket. Ai mama, me megon ez da ile kosha. Ai ese. Me megon ai ese da ile. Ai ese. Da mere na. Ma khre mere. Da, kari ka. Te kurtslebs da. Amis algoritmi, armaceni, se sigi, hola sa narag deps, im halebs, home, gobrebo, im halebs, hola sa narag deps, rogor, șansi, mi trebuie să am computer, ze, is algoritmi, armi gdeps, hla im halebi antamars. Gigot!
Pipsio dada gaft, pipsio dada gaft, piteli telia. Tamar, tamar, sadaha tamar. Sanam e mozevni amas, megobrebo, tamars konda eseti sakhe ra. Ai shemomkhedit me. Eseti sakhe da eseti iqo tipi vapshe ra. Kho, ekhla nakhe. Im periodchi megobrebo, silamazes araktsevdnel quradgebas ra. Ai rogots ekhla me arvaktsev quradgebas silamazes. Im periodistvis nishnolovani iqo misi energetikuli veli. Amas ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცეოდა რა energeticul ველს ქმნიდა ის ადამიანი მის სიახლოვეში მოხვედრა და სილამაზე არის როგორიც დღეს სილამაზე დაგუკოთ ესეთ წუჩებს და დასიებოს სხვირს დათლილს პატარა სხვირს რაღაც უაზროს და Ragața uazro, scos, adres, aruncat, silamaze, sese. Rogorț, media, tauazot. Adri, aruncat, silamaze, ara, imit rogori, lamazit, ucebida, iskondat, schvilida, irsahe, ara, met rogori, lamazi, suliere, bakonamas. Da, ramhela, sulis, adamiani, ho, ase, ase, visauleme. Tu ese iho, tu ise iho, tu ase iho. Așcarat, chansrom, în perioada istoric, ucebida, ariberagnen. Da, arts siliconeps, arușobdinen, arts rimalepsi, arts ucepsi, arts tore, tu când goniat mașul vergamo igonepdinen, magragace eps. Mai vedze pehla, concret ulat im tamaris surat. Romelis a Gheorghi Calandies, mă duc Gheorghi Calandies, șaucer. Gheorghi Calandia, tamar mepe. Tamar mepe. Nahot, nahot. Let's see. Honu, vi gata mahin jura tahmi kwaus, vi gata lamaza tahmi kwaus, es trole briviara. Ai rogorm gaus, ho, nahet rogorm gaus. Rogorm gaus, braziani tamari. Uite-te. Ai este zalen sa coreliaris, nahet. Actuar s-o iei, nu-i dați raro, iei, ma gram. Și am văzut rogorii cu tamari, rogorii cu tamari, neta. Eh, Gheorghi Calandias. Ai, ai, mă gobrevo, n-a fost. Mă goni achi, o. Ai, am imași, o, e. Uțnobi tamari, mă gobrevo, n-a fost. Mă gobrevo, n-a fost. Istoria chiar zucem gonia, cu ecanat titcos u interesoda, u rimgam o darcevota. Miharis Ginzer, Stuhuarda Ginzer, ta esret mzeram surs siculilante. Am situat mimata sau unebi șemdec Grigol Orbelian Mamas. Diah, Tamari Albat Irta Derti Cartueli Monarchia, Romelmat Druis Barieri, Gadalaha da Shadzlebaitkoaz, Cartueli Bis Opiere Bis Nazili Gahta. Trebuie să ne-am Didebul Guiguino Sanzevi Saubre. Tamar Mepesa Cartuelul Sahelovani Mepis Gheorghi Mesamis, da Osta Dedupali Burduhanis Kalishuli Gahta. Ai da, acolo, da, caris halebi, hedaut. A caris hali, ahtserili, esehla Gheorghi Calandias, gadacema, me arda, heli ar mi mi-sudeba, i-am prescastar. A caris hali, hedaut, ho, hedaut, ai mi-suda gadau cu scrunșoti. Ak gapucebulia, ak verdavina, ha, zustat aristorda, ai a caris kide hali, megobrebora. Ese nihla, me melandeba, tu masla halebi, ar da mi-sere, trazali, act, hot. Ez aris Gheorghi Calandias gadacema imedis eterši. Utsnobi Tamar Mepe. Ai, ese atzeria. Gadacemis sahels. Shegizliat tu ar mendobit rom ez video gamoučeri specialore da dava montazhesh, tkven tviton gadaamotsmot internet sivrceši an imedis miakitkhot da tviton imedi moktsem da ai am
ამ ვერსიას თქვენ რომ ჰქონდა თუ არა თამარ მეფეს ხალები დააკვირდით კარგად მეგობრებო აი ეს ხალები დააკვირდით აქვს თუ არა თამარ მეფეს ხალები რა არ ვიცი ახლა რა ვიცი მე როგორ გითხრათ სხვანაირად როგორ გითხრათ არ ვიცი მაგრამ მე მაგალითად ვერავინ ვერ მომატყუებს იმას რომ თამარ მეფეს ხალები არ ქონდა თქვენ კი მოგატყუებთ ვისაც არ გჯერათ და ვისაც არ წაგიკითხავთ თამარზე და მოკლედ ამებს მოვიძრობ რა ბავშვებო რომ დამაწებეს არ მინდა ეს წი მოვიძრო ოკეი მადლობა ხო და მე მაგიძერ მედი შენ თვითონ მომაძრე ეს მოდი ლამაზე დავენახოთ ხალხს თორე არ მოვწონო არ ხო თამარ მეფეს ვერ მომსგავსებენ ეს რანარი თამარიაო გაწეწილიო ხო ახლა თუ არ გამოვიპრანჭე და იცით რა მეგობრებო მოდი პირდაპირ გეტყვით რა ძალიან მაგრა ეზიზღებოდა თამარს აი ის ჩაცმულობები ერთი საათი გამოპრანჭვა აი მართლა მაგრად ეზიზღებოდა რა ისე მაგრად ეზიზღებოდა რომ აი ამ ცხოვრებაში ჩანს რა მაგრადაც ეზიზღებოდა ეს ყველაფერი აი მასკარადი მასკარადი მაგრა ვერ იტანდა თამარი რა უწევდა ძალიან ბევრი თამაში უწევდა თამარს მაგრამ აი ამ ცხოვრებაში თამარმა აიჩია ის ცხოვრება როგორც თვითონ მოერგო გესმის რომ არავინ მოსთხოვდა მას არც ჩაცმას არც ისე დაჯდომას არც გამართულად დაჯდომას თავი ესე ისერი ესე არ მოგუნოთ რაღაც დაყენებული მარიონეტები ყავდათ მეფეები რო იცოდეთ რა დაყენებული მარიონეტები ვით და ამოისუნთქა თამარმა აი ამ ცხოვრებაში რომ მეფობა აღარ არის საჭირო რა მართლა მართლა გეუბნებით ამიტომ თქვენ ვერ იხილავთ თამარს გაკოხტავებულს შილაქიანს ტუჩერ დაბერილს ცხვირ გაკეთებულს ყრიმალებ გაკეთებულს და აი კესერია თუ ვიღაცა რო იყო რომ გადაიკეთა მთლიანად თავი ეგეც ვერ იხილავთ თქვენ თქვენ იხილავთ თამარს ისეთი როგორიც არის თამარი და როგორიც იყო ოდითგან აი ისეც იხილავთ თამარს სადა თქვენ თუ არ გაწყობთ თუ გაწყობთ ეგ თქვენზე არ არის მეგობრებო თქვენ როგორ თამარ თქვენ როგორი თამარი გაწყობთ ეგეთი თამარი კი არ გაიჩითება ისეთი როგორიც იყო თამარი ისეთი თამარი გაიჩითება გესმით და აი მაგაზე ნამდვილად ნუ ფიქრობთ და ძალიან ბევრს ზრუნავთ არც მე და არც თქვენ მოკლედ ყველაფერი თავისით გამომჭყალდება მართლა ყველაფერი თავისით გამომჭყალდება და აი ახლა აი დააკვირდით უბრალოდ დააკვირდით რა უბრალოდ დააკვირდით რას დააკვირდით იცი აი ეს ხალი ხო ჩემი მარცხენა მხარე არის აი ეს თქვენთან შეიძლება სხვანაირად შე ჩემი მარცხენა მხარე აქ არის მარჯვენა მხარე ახლა თამარს დააკვირდით თქვენ აქ მარცხენა მხარე მარჯვენა მხარე ხო მარჯვენა მხარე მარცხენა მხარე ახლა რას გულის ხო ამ შე ერთი წუთი წაწავიდა კაცო. აი, რამდენიმე მაგ. უცოს. ათა. წუთი ეკ. დომელა მოწყალი ხასიათი ჰქონდა. ამის გასწორად. დომელი რა. აი, ნახავთ, ახლა რას გულის ხო? აი, ხა დააკვირდით ამ თამარს, დააკვირდით ამ თამარს და ვიღაცას, ვიღაცამ დახოცა ლელა წურწუმიაო რა, ლელა წურწუმა. დააკვირდით ამ თამარს და დააკვირდით შეფსახეს რა. მსგავსება არ არისო ვერ მეტყვით მაგას რა. თქვენ შეიძლება გაიცინოთ, თქვენ შეიძლება იფიქროთ ამ გოგოს თავშია გავარდნილი, მაგრამ აი მაგას ნამდვილად ვერ მეტყვით, რომ მსგავსება არ არის. შეხედეთ ამ ადამიანის ყბებს და მე ჩემ ყბებს შეხედეთ რა. ა უბრალოდ ანალოგიური მსგავსება არ არსებობს ალბათ მე მყავს რამდენიმე რა მყავს რა ქვია ორეული ორი თუ სამი ორეული მყავს დაუძახეთ იმათ რა მოვიდნენ შეიძლება ისინც თამარები არიან და თამარი ქვია საერთოდ რა ვიცი მე მაგრამ რაღაც ნიშნავს და რას ნიშნავს ხო ვიღაცებმა მითხრეს რომ ალბათ ეს ხალებიო რაღაცის საიდუმლოაო და ისო რაღაცები მოიცა რაღაცის მესიჯებიაო და იმიტომ წაშალესო რა იცი როგორი ხალხი მეუბნება ამას ვინც უკვე მიცნობს მე ვისთანაც უკვე მისაუბრია ამ თემაზე და კიდე რომ არ უნდა და არ იჯერებს იმას რომ არა ეგრე არ არის რა არა ეგრე არ შეიძლება იყოს ამას ხო რაღაცა დატვირთვა ექნება ტიპები ნახეთ რა აი უბრალოდ ნახეთ რა ეხლა აი ამ ადამიანის ამ ადამიანის სახეს შეხედეთ და მერე ჩემ სახეს შემოხედეთ რა. ყბები ვის აქვს ეგეთი? მე მაქვს, მაქვს, რომელიც ძალიან მაგრად არ მიყვარს, მაგრამ რა უქნათ ეგრია. აჰა, მოდი.
წავიდეს. ერთი წუთი. გამორჩეულა და ამას მინდა დღეს მივაქციო ყურადღება. მე ვიტყოდი იგავ მიუწვდომელად მოწყალე ხასიათი. So, იგავ მიუწვდომელად მოწყალე ხასიათი ჰქონდა. გასაგებია, ნუ ახლა ეგ როგორ იქნება, ვნახავთ მაგასაც, მოწყალება თუ არა. გამოჩდება ეგაც. Убралот მე მინდა რას დააკვირდეთ, იცი? ხალებს მინდა დააკვირდეთ, ახლა როგორ გავაკეთო, არ ვიცი. ესე დავდგე? არ გამოვა ეგრე. Როგორ გავაკეთო ახლა ეს რა? Screenshot-ი უნდა გადაუღო, მაგრამ მე live-დან გამაგდებს. Მოკლედ ერთი სიტყვით რა. Მოდი ესე გავაკეთოთ რა. რაღაცას ამოვიდებ ამ ყბაში, მოიცა? აჰა, ამოვიდოთ ეს ყბა მაინც. წარმოდგენის ის რო კონდეს. მოიცა, ეხლა ძალიან რაღაც საინტერესო რაღაცას გავაკეთე. თამარ მეფეს აქვს ესეთი ამოდებული ყბა. ყბაზე ამოდებული რაღაცა აქვს, ხო? აჰა, ამოვიდოთ. ამოვიდეთ, აჰა, თავზეც ესე წავიკრათ. არ გაცინებათ, მეგობრებო, გაიცინეთ მაინც რა. ხო და მოდი ახლა ამ ყბას შეხედეთ და ახლა ამ ყბას შეხედეთ რა. მოიცადე მოვატრიალოთ. აი ამ ყბას შეხედეთ რა. ყბებს შეხედეთ და ხალებს შეხედეთ. აი ესეთ ადამიანებს ისე უნდა აუხსნა, ესეთ დაბალ დონეზე უნდა აუხსნა, როგორც ახლა მე გავაკეთე რა. და ადამიანებს, რომლებიც უკვე ყველაფერს ხედავენ, მაგათ ახსნა აღარ სჭირდებათ. ახლა მოდი გვეყობა თამარზე საუბარი. თამარ, ხალებს რა მნიშვნელობა აქვს მთავარი გახარ? ნანა, იცი რა, ხალებს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ახლა მოდი ხალებზე ვილაპარაკოთ და აღმოსავლურ კულტურაზე. კარგი? თქვენ რომ ჩინეთში ჩახვიდეთ და ჩინელ ფილოსოფოსებს, რომლებიც იცნობენ ამ ფილოსოფოს ფილოსოფიას, კითხოთ აღმწერე ჩემი ხალების მიხედვით, ადამიანი დაგიჯდება და პირდაპირ დაგახასიათებს როგორი ხარ, მხოლოდ ხალების მიხედვით. ხალებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ასევე არის ხირომანტია, ასევე არის ადამიანის გარეგნო, მაგ სახელის სუმა ვიწყება, სახის გარეგნობის მიხედვით აღწერილობა, კარაქტერის აღწერილობა, გესმით? რა კარაქტერის ადამიანი ხარ? აგიღწერს ნებისმიერი, ესე იგი, შენი სახის მოყვანილობიდან, შენი ხალებიდან. ხალებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომელ ადგილზე არიან, მარჯვნივ თუ მარცხნივ. მარცხნივ სხვადასხვა აქვს, მარჯვნივ სხვადასხვა აქვს. აქედან გამომდინარე, ამიტომ არის ბევრის მცოდნე ადამიანს ბევრი თვალი აქვს, ბევრს ხედავს და უცოდინარ და უვიც ადამიანს რომ დაანახო, ციცხვირწირო დაუდო, მაინც ვერ დაინახავს. ეს არის მხოლოდ განსხვავება. ხალებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ეხლა მე გეტყვით კიდე რეინკარნაციასა და მისი მნიშვნელობის შესახებ. როდესაც შენ ამ ცხოვრებაში, ხო? აი ამ ცხოვრებაში ვთქვათ, შენ ხარ, მე ვარ ახლა თამარ მეფის მსგავსი, ანალოგი ვარ. ახლა ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ანალოგი არა ვარ, მხოლოდ იმით, რომ ხალებით, სახით, მოყვანილობით, გენეტიკით. აგერ დედაჩემი ზის, დედაჩემი ნახევრათოსია, მამაჩემი ბაგრატოვანია. ოკეი, კაი, მაგას გავანებოთ თავი რა, ახლა გენეტიკას ნუ გადავალთ. როდესაც ადამიანი არის მსგავსი ვინმესი, აი ხო შეიძლება რომ ჩემი მსგავსი აი ამ ცხოვრებაში კიდე ვინმე იყოს, ხო? მისი თვისებები აქვს. ისე ჩემ რძალსაც ეგეთი ხალეები აქვს და თურმე ბებიამისი ეძახდა ჩემს თამარს. ხო და მეფეო სახით ის არ ჰგავს. ხალები თუ აქვს, ესე იგი ისიც თამარ მეფის ხასიათის არის, რო იცოდე. თუ ესე ზის ხალები, აი აქ და აქ. როგორც თამარ მეფის უჯდა ხალები, ხო? იცოდეთ, რომ თამარ მეფის რაღაცა პროცენტი აქვს ხასიათში, გესმის? მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხალებს. ხალები უბრალოდ ისე არ ამოდის. გესმით? ეს არის ღვიძლის მესიჯი. გერმანელები უწოდებენ ამას ღვიძლის ლაქა. ღვიძლიდან წამოსული ლაქა. სახით შენ ხავ. ხო და მაგალითად აი თამარ მეფე განხორციელდა.
განხორციელება როდის ხდება, იცით მეგობრებო? Ეხა მე რაც არ უნდა ვიყიდო რა თამარ მეფე ვარ თქო, ხო? რაც არ უნდა გავიხრიჩო და მართლა რო ვიყო თამარ მეფე, ხო? თუ არ მაღიარეს, აღდგომა არასდროს არ დაიწყება. Მე მაქვს თქვენთვის ნათქვამი ჯვრის პრინციპი, ჯვარის პრინციპი, ჯანი ვარ, ჯანი არის. ჯანის ჯვარის პრინციპით ხდება რეინკარნაციის, ანუ აღდგომის აღიარება. Მაგალითად, შენ ამბობ, რომ მე ვარ ეს. მე ვარ ეს. Აი მაგალითად მე ვამბობ, მე ვარ თამარ მეფე. Ამისი არც მეშინია, არ მეშინია იმის რომ ჩამქოლავენ, არ მეშინია იმის რომ ვიღაცა დამცინებს, არ მეშინია ეს ყველაფერი ბარიერი გადალახული მაქვს და ვამბობ რომ ვარ. ამის მერე არის მეორე პროცესი. უნდა თქვან რომ არის. ვარ არის. გესმის? შენ მე კი არ უნდა მითხრა რომ ხარ. ჯვარი არის ვარ და არის და არა ვარ და ხარ. გესმის? შენ მე არ მეტყვი რომ ხარ, არამედ შენ ეტყვი ვიღაცა მესამეს რომ არის. ამიტომ ჯვრის პრინციპი არის ეს, მე ვიტყვი პირველად გავბედავ და ვიტყვი რომ ვარ და მერე შენ გაბედავ და ამბობ რომ არის. დიახ, არის. აი ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს აღდგომა. შეიძლება. ესეც უკვე დარწმუნებით არავინ არ იცის. დარწმუნებული არის ის, როდესაც თამარ მეფე, აი ყველაზე ნაღდი აღდგომა როდის ხდება, იცი? როდესაც აი ეს პრინციპი მოხდება. ჯუ ვარ და ჯუ არის, ჯან ვარ და ჯან არის. ჯან კიდე ჩვენ ვნახეთ რომ ურ ფონ ლიში არის შეთავსებული. ანუ ფონი ვარ და ფონი არის, ფონი კი არა და ური ვარ და ური არის, რომ ამბობ, ესე იგი, ურს ვიძახი, იმიტომ რომ ური გავს ჯანს. ჯანს ური. мама николаева თქვა თვალები და ჩვევები არ იცლებაო. დიახ, არ თვალები იცლება და არ ჩვევები, მაგრამ თამარ მეფეს ვისაიბ რომ ზისა თვალები რო ქონდა, ეს იმას ნიშნავს რომ მწვანე თვალები ქონდა და მწვანე თვალები არის ზუსტად და ჩვევები კიდე თამარ მეფეს რო ქონდა, აი რასაც ხედავთ შენთან ის ქონდა რა. არავინ არ გითხრას რომ ის იყო მობიერი, იყო თქვენ გონიათ მელმობიერი არ ვარ და მოწყალე. უზომოდ მოწყალე, თქვენ არ იცით მე როგორი მოწყალე ვარ, მაგრამ ეს გამოიცება საქმეებში, გესმით? მაგრამ იცი რა არის საბოლოო ჯამში, აი ნამდვილად არ მცხვენია და არ მეშინია იმის რომ მე ვთქვა რომ მე ვარ თამარ მეფის რეინკარნაცია რა, მაგრამ მე აღდგარი არ ვარ ჯერ. ჩემთვის აღიარება აღარ მჭირდება, ჩემთვის. იმიტომ რომ მე ჩემში აღვდექი უკვე რა, არ ჩენი აღიარება არ მჭირდება, არც პატრიარქის, არც მამაღმერთის. იმიტომ რომ უკვე ვიცი რომ ვარ. გესმით? ეხა ვიღაცა მოაწერს ამას, ო мама ღმერთის აღიარება თუ არ შეიძლება. Мама ღმერთს არაფრის აღიარება არ შეიძლება, იმან უკვე იცის, რაც არის და როგორც არის. და შენ თუ იცი, იმანაც იცის, გესმის? ამიტომ აღდგომა როდის ხდება, იცი? აღდგომა ხდება მაშინ, როცა ყველას ჯერა. როცა ყველას ჯერა, აი ამ კატეგორიის ხალხთან, ხო? როგორც ახლა ეს რა ქვია მაგ ტიპს? ქურთი არის. როგორც ეგ ქურთია ამ კატეგორიის ხალხთან, ძვლები რო ამოიღო, ძვლები რომ გაუცოცხლო და დაუდო და ანახო, აჰა ანალოგია, ხო, მაინც ვერ დაინახავს. მაინც ვერ დაინახავს. ეს არის უკვე მესამე თვალის გახელა. აქ შენ თუ არ გაქვს თვალი გახელილი, ნებისმიერ შემთხვევაში შენ ხარ ანტაგონისტის პოზიციაში რა. შენ სულ დასცინი ადამიანს, ან ამას ხარავებ, ან ხარ კონტრაში, იმიტომ რომ გეშინია, აღდგომის გეშინია. თამარ, ის რომ გამოპრანჭული იქნებოდა და შენ რომ არიპრანჭები, ამაზე პასუხი გაქვს, ეს მაინტერესებს. რას ნიშნავს გამოპრანჭვა, რას ნიშნავს? თამარ მეფე არასდროს არ იყო გამოპრანჭული რა. თქვენ არ გეგონოთ რომ გამოპრანჭ თამარ მეფეს რომ ჩააცმევდნენ ხოლმე იმას რაც უნდა ჩაეცვა და გამოპრანჭვა და ეს სახის საცხი და ესეთ რაღაცები თამარ მეფეს არ ჩვევია. ძალიან უბრალო იყო, ძალიან უბრალო და ერთი კაბით დადიოდა, სულ ის ჰქონდა ჯვალო, ჯვალო ეცვა კაბის შიგნით.
იცი რა არის მეგობრებო, თქვენ დამახინჯებული წარმოდგენა გაქვთ თამარზე, რა რახან მეფე იყო. თქვენ არიჯით თამარ მეფე, რა უბრალოდ თვითონ კი, ანუ როდესაც თავის გულს ხიძ აშენებინებ და თვითონაც კი ქვებს ეზიდებოდა, იცით თქვენ? არავით არის იქ ის პრანჭიაობა და ესე არ დაჯდა და ის ხელები ესე დაიჭირა და აბა მომემსახურე და იმის ქოში გაძვრა, რა ქვია, ოქროს ქოში და იმან წაიღო დინარე წაიღო. ეგეთი რაღაცები ხალხო, ეგ მცდარი წარმოდგენა არის მეფეზე, თამარ მეფეზე მით უმეტეს. ეგეთი წარმოდგენა არავის არ უნდა ქონდეს რა. თამარ მეფე იყო უზომოდ უბრალო, უზომოდ უბრალო იყო რა. მე ესეთი მომწო ხარ, მაგრამ მე მგონია ჩაცმა ეყვარებოდა. ჩაცმა ეზიზღებოდა თამარს, გინდა გითხრათ? ჩაცმა ყველაზე მეტად ეზიზღებოდა. იმიტომ რომ ჯერ ეგეთიც თავის ნებაზე არ შეეძლო რომ ჩაეცვა. რასაც ჩააცმევდნენ, ის უნდა ჩაეცვა. არ ქონდა თავის ნებაზე ჩაცმის, არ თავის ნებაზე თმების გაკეთების უფლება. არაფრის უფლება არ ქონდა თამარს, გინდათ გითხრათ? მეფე იყო, მაგრამ არაფრის უფლება არ ქონდა. ის გაეკეთებინა, რაც თვითონ უნდოდა. ამიტომაც ადგა თამარმა და გადასცა თავისი გვირგვინი ქრისტეს, რა. ადგა თვითონ და ძალიან უბრალო გახდა. თქვენ რა გონიათ, რომ მე არ მიყვარს ჩაცმა და არ მიყვარს ჩაცმაც მიყვარდა და ძალიან მაგარ ზმანებზეც დავდიოდი რა, მაგრამ ეს ყველაფერი არის ეშმაკიცეული. რახან გავაცნობიერე, მე უბრალოება ვამჯობინე გესმით და რაც უფრო ტანსაცმელს დასდე უკან, მით უფრო მისი მონახდები. მე რატომ არ ეს ძალიან უბრალო და რატომ გელაპარაკები ძალიან უბრალოდ და ხან გაწეწილი და ხან რატომ, თუ იცით რა, აი რატომ? იმიტომ რომ ეს თვალი შეეჩვიოს თქვენი ამას. თქვენ მეხუთე განზომილებაში თუ ცხოვრება გინდათ, იქ არ შეგიშვებენ თქვენ, არ დაბერილი ტუჩებით, არ დაბერილი ტრაკით, არც დაბერილი ყრიმალებით არ შეგიშვებენ თქვენ ხალხო. თქვენ ძალიან უბრალოები უნდა იყოთ, რომ მოგინდეთ მეხუთე განზომილებაში შესვლა. არ შეგიშვებენ. მეხუთე განზომილება არის ბუნებრივი ადამიანების. იქ არც ტუჩსაცხია, არც თმასაცხია, არც სახესაცხია, არაფერი აცხია, გესმის? ყველაფერი არის ბუნებრივი. და შენ თუ ბუნებრიობის მიმართ შიში გაქვს, ხო? ეს შიშია. შენ თუ მე არ მოგწონა რა მდგომარეობაში, თმა რომ არ მაქვს შეღებილი და გაწეწილს რო ვგავარ, შენ თუ ამის შიში გაქვს, შენ ეს არ მო, ანუ შენ თუ არ მოგწონა ეს მდგომარეობა, ესე იგი შენ შიში გაქვს. მიუღებლობა გაქვს ამის. ბუნებრიობის მიუღებლობა გაქვს, გესმის? და ბუნებრიობის მიუღებლობას რა უნდა? ვარჯიში უნდა. თქვენ არ იცით ჩემზე როგორ იმუშავა, ჩემმა მეუღლემ რა. მე რომ ყოველ ორ წუთში გავივლიდი სარკეში, ჩავიხედებოდის, იცი როგორ იმუშავა ჩემმა მეუღლემ? სარკეს გადამაჩვია. რატო იცით? ეგრე იყო საჭირო და მაგიტომ. სარკეში ყოველი ადამიანი, ვინც სარკეში იყურება, მას აქვს ძალიან დიდი დეფიციტი თავისი თვითშეფასების. დიდი დეფიციტი აქვს. ყოველთვის ჭირდება, რომ სარკემ დაუმტკიცოს, აი კარგად გამოიყურება. ინახე, ეს ერთი ღერი ეხლა აკი არ არის, აი აქ არის ეხლა. ო, რა კაია და იწყნარებს შენს ეგოს. აქრო თვალებზე წაისმევ და ის თქვენ გსურთ რომ მე გამოპრანჭული წარგიდგეთ ხოლმე წინ? მე რომ გამოპრანჭული წარგიდგეთ წინ, რა მაგალითი ვიქნები იმ ადამიანებისთვის, ვისაც მეხუთე განზომილებაში უნდა შესვლა? შეუშლი ხელს. მე გეუბნებით, მეხუთე განზომილებაში თქვენ ვერ შეხვალთ, ვერც ტუჩსაცხით, ვერც მაკიაჟით, ვერც წამწამები გაკეთებული. თქვენ გონიათ რომ თამარ მეფე ეხლა რომ განხორციელდეს შილაკებით და წამწამებით გაკეთებული, წამწამებით და იმეებით ივლიდა, რა ქვია, პერმანენტული მაკიაჟი, თუ რა გონია თქვენ როგორ ივლიდა თამარ მეფე? და რა გონია თქვენ თამარ მეფე როგორ დადიოდა საერთოდ ერში? თამარ მეფეს საშინათ ეზიზღებოდა აი ეს გამოსვლები, იმიტომ რომ იქ უნდა ცერემონია ჩაეტარებინათ, ჩაეცვათ ეს კაბა, ეს ჩაეტარ დაეხურებინათ ეს. არ უნდა და არაფერი ამ ადამიანს ეგეთი რა. თავისუფალი იყო, ქრისტე ჰიპია. ქრისტე არის თავისუფალი. და ქრისტეს რომ ეხლა ესენი ჩააცო ბარტყულ კონკულები, ხო შეუწუხდა გული ქრისტეს რა? ეხლა ჩადაადგა კიდე ის გვირგვინი მძიმე რაღაცა თვლებით, ხო შეუწუხდა გული ქრისტეს ხალხო?
Tamar mepe Kristes mzgavsi iqo. Ki ar iqo aris. Gaixsenet is momenti, rotsa კარზე მოადგება ვიღაცა მოხუცი და თამარ მეფე სანამ ამ ოქროებს აისხავს ხელებზე და გამოიპრაჭება და ის ისწავა უკვე რა და ამ ყველაფერს რაც აი ამ დრო დააკარგვინა ამ ოქროებმა და ამ ჯინჯილაკება და რაღაცება წავა და ეკლესიას გადასცემს იმიტომ რომ ქრისტეს გზავნილიო მე ღმერთის გზავნილი ადამიანიო ვერ მივიღე ამეების გამო გესმით იქნები ის ღმერთის გზავნილი იყო და ამიტომ ისწავლეთ თამარ მეფისგან რა ხოდა ძალიან ბევრს ესეთი შტაბეჭდილება რომ დარჩა რომ თამარ მეფე რახან ქვია ესე იგი ის იყო ტახტზე იჯდა და გაჭიმული და რა ქვია მაგას რა ვიცი გამოპრანჭული და არა ხალხო თამარ მეფე ჩვეულებრივად მუშებთან ერთად მუშაობდა გეუბნებით რა თავის მუშებთან ერთად მუშა არ ყავდა თამარ თავისი თავისი მებრძოლი მეომრებთან ერთად მუშაობდა გეუბნებით ქვებსაც კი ზიდავდა და ხმალიც კი აუღია და წასულა ომში ხმლით და ხმალიც კი უქნევია თამარ მეფე იყო ძალიან აი ეს ფრესკა ხო აი ამ ფრესკაზე ყველაზე ნატურალურად ეს დაიწერა თამარის დროს ყველაზე მიმსგავსებულად არის თამარი, მაგრამ აი გადავიდეთ შემდეგზე რა. აი შემდეგზე გადავიდეთ. აი ახლა ამ ადამიანს შეხედეთ რა და თქვენ ფიქრობთ რომ თამარი იყო ლამაზი? აი ეს ლამაზია ხალხო? ეს ახლა დღეს რო ანახო ადამიანებს ლამაზ ქალად აღიქმება ეს?